ახალი წელივით კაშკაშა, სანახაობრივი და პომპეზური ასეთ 31 დეკემბერს კუპირდება წისქვილის თეატრი. მულტიფუნქციურმა სივრცემ, რომელმაც სტუმრების გაოცება უკვე არაერთხელ მოახერხა, ახალი წლის ღამისთვის განსაკუთრებული და შთამბეჭდავი შოუ პროგრამა მომზადა. დეტალებზე რა თქმა უნდა სტუმრებთან ერთად განვაგრძობთ საუბარს ანანო თავხელიძე, წისქვილი ჯგუფის მარკეტინგის ხელმძღვანელი და ზაალ ჩიქობავა, წისქვილის თეატრის სამხატვრო ხელმძღვანელი. მრავალფეროვანი და 4 საათის განმავლობაში მე მგონი რომ ჩვენ სტუმრებს არ მოვაწყენთ და 8 საათზე დაიწყება. შოუ იწყება 11 საათზე, 10 საათიდან უკვე სტუმრები მოდიან, 10 საათიდან უკვე ყველას ველოდებით, ჩვენ მზად ვიქნებით. ახალწლშევეგებებით ერთად თავისთავად და შემდეგ კიდევ მთელი ღამეს წინ გვაქვს ერთად. სცენაზე ვის ვიხილავთ? სცენაზე ვიხილავთ მარიკო ებრალიძეს, მარიამ როინიშვილს, ანა ქურთუბაძეს, ანა ზამბახიძეს, ანა წერეთელს, ანდრია გველესიანს, ჯეჯი სიპლაძეს. აზე მოვჭიდო. ყველა ვარცხოვი. მოგეთ ყველა ვარცხოვი. კი. და პროგრამა. პროგრამა მრავალფეროვანია, როგორც ჩვენი მიუზიკლებიდან მუსიკალური და საცეკვაო ნომრები გადმოგვაქვს, ასევე ახალ ნომრებსაც ვამზადებთ, ახალ ასე ვთქვათ, ნაწყვეტებს ვამზადებთ სხვადასხვა მიუზიკლებიდან, ძალიან საინტერესოს, ასევე ბენდი იმუშავებს, ასევე დიჯეი იმუშავებს, ასევე იქნება გათამაშებები და ესეც ინტერაქციული მომენტი, რომელზეც ალბათ მოდით ესე უნდა ვთქვათ, არ იქნება სევდა, უფრო მარტივი ჩამოსაცმელი იქნება და თქვენ პრასი წამოიღეთ და ამაჩენი ვაქვს. ანანო გისმენთ. რაც თავარია, ნუ ყოველ ახალ წელს ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიმართულება არის ბახშამი, რა თეატრში მოსულ სტუმარს დახვდებათ ესეთი ქართული ტრადიცია აუცილებლად. სხვათა შორის ბევრი კითხულობს, იმიტომ რომ თეატრში გოჭი იქნება თუ არა, თუმცა ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ახალ წელს ვიყოთ ესეთი ტრადიციულები და რაც ახალ წელთან ასოცირდება. გოჭი საცივი და გოჭი ინდაურის ჩვენი თავის რასთან ერთად ყოველთვის განსაკუთრებულ სამზადებს ხოლმე ჩვენთან ვიახლოვებთ. ვინ იქნება შეფი ახალ წელს? ჩვენი ბრენდ შეფი არის წისქვილი ჯგუფის ბრენდ შეფი ალექს ნათაძე, როგორც ყოველთვის ყველა წარმოდგენაზე ჩვენ ყველა შოუზე ვინც უმასპინძლდება სტუმრებს როგორც თეატრში ისე წისქვილში, ამჯერადაც ალექსი გაუმასპინძლდება სტუმრებს და როგორც ზაალმა აღნიშნა ტრადიციულ კერძებთან ერთად, რა თქმა უნდა, იქნება საინტერესო სახეცვლილი კერძები შეფის ფენაფიქრებით ქართულის და ევროპული აუცილებლად, თუმცა უფრო მეტად ქართული ტრადიციული ამბავი ჩვენ გვეყოლება, როგორც ქართველი სტუმრები, ისე უცხოელი სტუმრები ძალიან აქტიურად გვეკონტაქტებიან და ვსურთ ამ ჩვენს რაღაცა კაშკაშა და ჭრიალა შოუზე მოხვედრა. რა გასაკვირია. კი, და რაც მინდა კიდევ აღნიშნა, არის ის, რომ აი მიუზიკლების ნაწილი ესე არ იქნება, როგორც არის ხოლმე უფრო ყურების ნაწილი. ზაალმა და გუნდმა არჩეს აი ეს მონაკვეთები, სადაც ყველაზე მეტად ესეთი ერთობა ხალხი და ინტერაქციულია და ეს არ იქნება რომ ასე დაუსხედით უყურეთ ეს მამამისის რეჟიმი არის. არა, ეს იქნება უფრო მეტად ჩართულობა, როგორც ანუ სცენაზე ცეკვაც შესაძლებელია მაყურებლებს და სცენა დაუთმოთ პროფესიონალს. საცეკვაო მოედანს გვაქვს სადაც გავერთობით და ვიცეკოთ თანამდებობა, როგორც მამამიას ისე ჩიკაგოს ასევე ახალი ნაწყვეტების ბენდი გვეყოლება ანდრიაბელისი გოერგოლესიანის და შემდეგ უკვე დიჯეი წამყვანები ყველა წამყვანი იქნება, და 6 წამყვანი ყავს თუ 8 წამყვანი, 8 წამყვანი გამოდის საღამოსი, ნუ ყველა თავისი ბლოკი და თავისი ნაწილი ექნება, ასე ვთქვათ, და თავის დატვირთვა ექნება. ამგონი რომ ძალიან ძალიან დასამახსოვრებელი იქნება და ეს სივრცე არის ძალიან საინტერესო, ძალიან საინტერესო და დიდხანს ველოდი მე. ძალიან ორიგინალური სივრცე, ხალხი ჭირდება ზუსტად აი ესეთი სივრცე და ეს აღმოჩნდა,
მინდა დღეს უკვე თამამად თქვა, იმიტომ რომ წელზე მეტი გავიდა ცოტათი, რაც გავიხსენით და მართლა შეგვიძლია რომ ამაყად თქვა და თამამად თქვა, რომ ერთჯერჯერობით ერთადერთია საქართველოში ასეთი სივრცე, რომელიც რაღაც თავისი განსაკუთრებული სივრცე, რომელსაც თავის განსაკუთრებული ნიშა აქვს და განსაკუთრებული განსაკუთრებულად კარგად მიიღო ჩვენმა მოსახლეობამაც და უცხოელმაც და ჩამოსულმა სტუმარმაც. ერთი ძალიან მაგარი სიურპრიზი გვაქვს ასევე სტუმრებისთვის, თამაშდება ორკაციანი საგზური ბარსელონაში. პორტული კომპანია ოეჟი დაგვეხმარა ამ ამბავში და ძალიან დიდი მადლობა მათ, ასევე სხვადასხვა კომპანიები ათამაშებენ ძალიან საინტერესო საჩუქრებს, ამიტომ უნდა ჩაერთონ ამაშებს. დოლურის დოლურს. რაღაცა იქნება დოლური, რაღაცა იქნება თამაშები ინტერაქტიული, რომელსაც ჩვენ შევთავაზებთ და გასართობნაწილში, ასე ვთქვა, და ინტერაქციულ ნაწილში ესეც ჩავდეთ, რომ ხო, ნუ ეხლა თავისთავად ახალწას ყველას გართობა უნდა თამაშებში და შეჯიბრში მოგებული საჩუქარს მიიღებს და ძალიან საინტერესო პრიზებს მიიღებს, ძალიან და ნუ ეხლა ერთ-ერთი პრიზი დაასახელა და ამისთვის უკვე ყველა იბრძვის, მე მგონი და დანარჩენ ბარსელონა და კოსტუმრები და ეხლა მე ვფიქრობდით, რომ ეხლა ბარსელონა და სტუმრებმა ბარსელონა საგზური რომ არის. ბილეთები რაღაცა დოლურის პრინციპითაც გათამაშდით. ბილეთები ძალიან ცოტა. ბილეთები იყიდება, ბილეთები შეძენა შესაძლებელია საიტიდან თეატრში. სხვადასხვა საფასო კატეგორიის ბილეთები გვაქვს და კი, ან ბილეთები ეს რაოდენობა ძალიან შეზღუდულია, გამომდინარე იქიდან რომ ჩვენ ვნახავთ რომ ყველა კომფორტულად და კარგად იგრძნოს თავი და კარგ გარემოში იყოს, აქედან გამომდინარე ჩვენც რაღაცა რაოდენობა დავდგინდით, რასაც ყიდით და ასე რომ იჩქარეთ. დრესკოდი გვაქვს თუ არა? დრესკოდი საახალწლო მხიარული ბედნიერი ლაღი და ესეთი კაშკაშა ფერები. ნაკლები შავი რაღაცა. და კომფორტულია, სწორია, ცეკვა მოუწევს ვიქ მისულ ადამიანს. ცეკვა ჭამა, მოკლედ. არ გამოგჩეს. რა დავამატებრა მოქმედებს კონცეფტის მომხმარებლებისთვის 15%-იანი ფასდაკლება და ჩვენი საიდნა შეუძლიათ თავისუფლად შეიძინონ, მოკლედ, ვინც ამბარეთით მომხმარეთ მომხმარებელია და ისარგებლონ. წარმოდგენა დიდებული, ვახშამი დიდებული, გართობა დიდებული, მეტი რა გვინდა. მოკლედ, აბა, ეხლა გისურვებთ, სიმткиცეს რომ ბოლომდე ჩაარიხინოთ გემრიელად ეს. ძალიან დიდი მადლობა ზაალ ჩიქობავა, ანანო თავხელიძე იყვნენ ჩვენთან ერთად. მოკლედ, წისქვილი ჯგუფი გეპატიშებათ, რა თქმა უნდა, მარა ჩვეულებრივ თეატრში. მიბრძანდით 31 დეკემბერს, კარი გაიღებათ 11 საათზე. 22 საათზე იხსნება კარი, 22 საათიდან ველოდებით სტუმრებს. დიდი მადლობა. და დაბედნიერი 2024. ისრო წარმატებას.